Anastatus, ასე ქვია მწერს, რომელიც საქართველოშია გავრცელებული და შესაძლოა აზიური ფაროსანას ბუნებრივ მტრად განვიხილოთ. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრში აცხადებენ. მეცნიერებს ვარაუდის საფუძველს გასული წლიდან მიმდინარე დაკვირვებების შედეგები აძლევს. კვლევითი ცენტრის თანამშრომლებმა აზიური ფაროსანას პარაზიტირებული კვერცხები გასული წლის ივლისში აღმოაჩინეს. გაირკვა, რომ ისინი ანასტატუსის სახეობას განეკუთვნებოდნენ, რაც მოგვიანებით შვეიცარიელმა მეცნიერებმაც დაადასტურეს. როგორ მოქმედებს პარაზიტი აზიურ ფარუსანაზე? როგორც წესი, მავნებელი 28 კვერცხს დებს. ანასტატუსის სახეობის მწერს კი შეუძლია კვერცხების ნახევარზე მეტზე პარაზიტირება. შესაბამისად, აზიური ფარუსანას მატლის ნაცვლად აღნიშნული პარაზიტის მწერის ნიმფა გამოიჩეკება. თუ კი დადასტურდება, რომ მწერი მართლაც შეიძლება განვიხილოთ აზიური ფარუსანას ბუნებრივ მტრად, უნდა დადგინდეს, რაოდენობისაა იგი საქართველოში და შემდეგ ბიოფაბრიკებში მის ხელოვნურ გამრავლებაზე ვიზრუნოთ, ამბობს ზურაბ ხიდაშელი. მეცნიერი განმარტავს, რომ გასარკვევია პარაზიტის ზემოქმედება სხვა მწერ როგორ ვნებს და როგორ მოქმედებს ის აზიურ ფაროსანაზე. მოგეხსენებათ, აზიური ფაროსანა დებს 28-30 კვერცხს, ნუ ძირითადად 28 კვერცხი. Და ეს პარაზიტოიდი, ეს მწერი დებს ამ 28 კვერცხში, მას შეუძლია თითქმის ნახევარი დააპარაზიტოს, იმიტომ რომ მას შეუძლია 14-ამდე კვერცხის დადება. და პარაზიტიზმი რას ნიშნავს? აზიური ფაროსანას კვერცხებზე ის აკეთებს ნახვრეს და იმაში დებს თავის კვერცხებს, ანუ კვერცხში კვერცხდებს. და იმის ნაცვლად, რომ იმ კვერცხიდან ასე ვთქვათ, გამოვიდეს მერე აზიური ფაროსანას მატლი, ანუ ჩვენ ამას ვეძახით ნიმფას, და აზიური ფაროსანას ნიმფის ნაცვლად გამოიჩეკება ზუსტად ამ პარაზიტოიდის, ანუ პარაზიტი მწერის ნიმფა.